გამარჯობათ, მოგესალმებით. ესე იგი, ვინც ადევნებს ჩემს ვიდეოებს თვალყურს, იცით რა ალბათ რომ განაცხადი შევიტანე მუდმივ კარტაპობიტუზე, ანუ დუგო ტერმინოვი იუნია ევროპეისკის კარტაზე. ასევე წინა ვიდეოებში ვისაუბრე თუ რა განსხვავება არის დუგო ტერმინოვ კარტას შორის და მუდმივ კარტას შორის, კარტას დავიპობით შორის. ვისაც გახსოვთ წინა ვიდეოებიდან, ფოსტით გავაგზავნე აგვისტოს თვეში განაცხადი, იმიტომ რომ იყო COVID-ი და ერთ-ერთი საშუალებაა რომ გამეგზავნო ჩემი საბუთები იყო ფოსტა. და როგორ გადავედი შემდეგ ეტაპზე, ანუ როგორ ეტაპებად მიმდინარეობს. ასევე მინდა თქვა რომ არა აქვს მნიშვნელობა, ეს იქნება დროებითი კარტაპობიტუ ან მუდმივი კარტაპობიტუ ეტაპები, ანუ ეტაპებად გადასვლა ერთი და იგივე არის. ანუ საბუთები რა თქმა უნდა განსხვავებულია, მაგრამ ეტაპები, ანუ პროცედურული ნაწილები, რომელიც მიმდინარეობს, ერთი და იგივე არის. მოდი დავიწყოთ, ანუ ფოსტი თორსა გავაგზავნე პირველად ჩემი საბუთი. ანუ ფოსტა მომცა 24 აგვისტოს, ესეთი დამოწმება იმის, რომ მე გადავაგზავნე ჩემი საბუთები. შემდგომ ამის მერე დაახლოებით, ანუ როცა გადავაგზავნე მეორე სამუშაო დღეს მიიღო უჟანდმა საბუთები, ანუ და ამ პოსტით გადაგზავნილს, პოსტით გადაგზავნილ საბუთს დაარტყა ბეჭედი, მიმღებმა პირის სახელით ეწერება პოსტის მეორე მხარეს და დაარტყა რიცხვი, რითაც მიიღეს, ანუ მიიღეს 25-ში, ანუ მე გადავაგზავნე პოსტით 24 აგვისტოს, მიიღეს 24-ში ჩემი საბუთები. და გადმომიგზავნეს ორი კვირის შემდგომ მომივიდა ეს ყვითელი ბარათი, რომელიც ესეთი, რატო თქვია ხა ყვითელი ბარათი, ზოგადად ყვითელი ბარათი ძახიან და გავრცელებულია ზოგადად ყვითელი ბარათი, მაგრამ ეს უბრალოდ არის პოტვერძენია ოდბირო, ანუ დამოწმება იმის, რომ თქვა თქვენი საბუთები მიიღეს. ამ საბუთს ხშირად კითხულობენ ზოგადად და აქცევენ ხოლმე ძალიან დიდ ყურადღებას, იმიტომ რომ ძირითად შემთხვევაში, რაც მე გამიგია, ერთადერთ დიდი ხანი ელოდებიან ქართველები დროებით კარტაპობიტუს ან ნებისმიერ კარტაპობიტუს და ძირითად შემთხვევაში აქვთ ხოლმე ეს ყვითელი ფურცელი წლების განმავლობაში და არც იციან როგორ მიმდინარეობს შემდგომი პროცედურა, შემდგომი ეტაპი, ხო? არა აქვს მნიშვნელობა, ის იქნება დროებითი თუ მუდმივი, ეტაპები არის ერთი და იგივე. ხო, ანუ დავწუთ ყვითელი ბარათი, რა არის ეს ყვითელი ბარათი? როდესაც როგორც ძახიანი გაწოდებული ყვითელი ბარათი, თორე ეს არის პოტვერძენია ოდბერო იმის, რომ უჟანდმა თქვენი საბუთები უბრალოდ მიიღო, მეტი არაფერი. მაგრამ აქვს ასევე ძალა და გიხსნით თუ რა ძალა აქვს ამ საბუთს და რატომ არის ამ ყვითელი ბარათის, ეგრეთ წოდებული ყვითელი ბარათის შენახვა აუცილებელი. ეტაპები რა თქმა უნდა განსხვავებული არის შეტანის. ყველაზე სასურველი და საუკეთესო ვერსია ეს არის, როდესაც თქვენ დაჯავშნით ვიზიტს, მიხვალთ ყველა საბუთს, მიიტანთ ორიგინალს, წარადგენთ და გიმოწმებენ. თუ როცლავში ეტაპები ყველა უჟანში განსხვავებულია, მაგრამ როცლავში არის ესეთი სიტუაცია, როდესაც პირველივე დღესვე ხდება ანაბეჭდების აღება. ანაბეჭდების აღება განსხვავდება ყველა ვაევუჩში, ყველა პროცედურული ნაწილები განსხვავებული არის. ზოგი შემდგომ ხდება, ზოგი აქამდე, ანუ ამას და როცლავში ცოტა სხვანაირად ხდება და ამიტომ ბუდი როცლავის მაგალითს ვიტყვი, მაგრამ რეალურად მაინც გექნება სურათი ზოგადად როგორ მიმდინარეობს პროცესი. ესე იგი, როდესაც გააგზავნით პოსტით, ან თუ ვერ ახერხებ დაჯავშნას ვიზიტის, ძირითად შემთხვევაში ხდება ხოლმე რომ აგზავნია პოსტით საბუთებს, ან თუ არის მაგალითად ონლაინ საშუალება, ონლაინ რესურსები, ონლაინ პლატფორმა, ონლაინს ხდება გაგზავნა ამ განაცხადის მიოსეკის და შემდგომ უჟანდით თვითონ გიბარებთ, რომ წარადგინოთ ორიგინალი საბუთები. როცლავში, რადგან ეს სისტემა 24 აგვისტოს ბოლოსკენ არ არსებობდა, მე მომიწია ერთადერთი საშუალება და იყო COVID-ი და უჟანდი იყო დაკეტილი, ერთადერთი საშუალება რაც რომ შემეძლო გამეგზავნო საბუთები, ეს იყო ფოსტა. მაგრამ დღესდღეობისათვის კიდევ გრძელდება ეს პანდემიის პერიოდი და იმედია მალე დასრულდება, მაგრამ ამ ეტაპისთვის ასევე ფოსტით ხდება გაგზავნა მხოლოდ ოქტომბრის თვეში, ისევ გახსნეს რაღაც პერიოდი, მაგრამ ისევ დაიკეტა შემდგომ. მაგრამ კარგი რაც არის და როგორც იქნა გვეშველა, გააკეთეს ვებ პლატფორმა, თქვენ უნდა ეწვიოთ დოლნაშნოვსკი უჟანდ ვაევუდსკის ოფიციალურ ვერგეს
web გვერდს და იქ გათავსებული ეს ინფორმაცია, მაგრამ მე ლინკში ზუსტად იმ მისამართ ჩაგიგდებთ, სადაც შეგიძლიათ ონლაინ შეიტანოთ განაცხადი, ან თქვა თხოვოთ თქვენ დამსაქმებელს, რომ არის ეს საშუალება, უთხრათ რომ უკვე სექტემბრის თვიდან უკვე დაიწყო, რომ ონლაინად შეგიძლიათ უბრალოდ განაცხადი გააგზავნოთ და რა ქვია, ანუ როდესაც ინსპექტორი აიღებს თქვენ საქმეს, დაგიბარებენ, რომ წარადგინოთ ოფიციალური საბუთები. მაგრამ მე რა ხამ 24-ში გავაგზავნე საბუთები და იმ პერიოდისთვის არ იყო ეს ონლაინ პლატფორმა მზად, ამიტომ მოგიყვებით ჩემს სიტუაციას. ესე იგი, ანუ როდესაც გავაგზავნე 24-ში მომწეს ეს თეთრი ფურცელი, რომ მე გავაგზავნე, ეს ამას დამსაქმებლები ძირითადად გაძლევენ ამ საბუთს, რომ თქვენ აი ჩვენ გავაგზავნეთ ჩვენი საბუთი და შემდგომ ორი კვირის ვადაშუნა მოვიდეს ესეთი ყვითელი საბუთი პოტვერძენია OTB2. ამის შემდგომ მე მაგალითად აგვისტოში, ოქტომბერში უკაცრავად, როდესაც გაიხსნა რაღაც პერიოდით უჟანდი, დამიბარეს, მივედი და წარვადგინე ყველა ორიგინალი საბუთი. ანუ პოსტით გავაგზავნე მე ქსეროკოპიები ყველა საბუთის და უკვე აგვისტო ოქტომბერის თვეში დამიბარეს, ისევ ჩავაბარე ანაბეჭდები ისევ თავიდან, ანუ პირველად ეტაპი ჩავაბარე ანაბეჭდები და რა ქვია, მივიღე შტამპი პასპორტში, რომ ყველა საბუთი მე შევიტანე, ყველა საბუთი რომელიც საჭირო იყო წარვადგინე და უკვე დაიწყება ჩემი საქმე, უკვე აიღო ინსპექტორმა და დაიწყება უკვე საქმის წარმოება. ნუ ეს არის ეტაპი, ხო? აქედან ხდება. ანუ რა ხდება, რა არის ამ შემთხვევაში ახლა ყველაზე მნიშვნელოვანი? ძირითად შემთხვევაში, ანუ როდესაც გადააგზავნით ეტაპები, გადააგზავნით პოსტით და ეს ყვითელი ბარათი უნდა მოგივიდეთ ორი კვირის ვადაში. ნუ ეს ორი კვირა აუცილებლად მოვა ორ კვირაში, იმიტომ რომ ეს უჟანდი უფრო არ აგზავნის, ეს არის უბრალოდ პოსტის მოვალეობა, რომ ორ კვირის ვადაში გამოგიგზავნოთ თქვენ საბუთი. მაგრამ ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე, რომ ეს საბუთიც, ყვითელი საბუთიც კი არ აქვთ მოქალაქეებს, საქართველოს მოქალაქეებს არ აქვს მნიშვნელობა დროებით გადააგზავნიან თუ მუდმივზე. ძირითად დამსაქმებელს ან ავიწყდება გადაცემა თავენტი თანამშრომლისთვის, ან უბრალოდ მისამართი, რომელზეც ჩაწერეს ეს, სადაც უნდა მისულიყო ეს ბარათი, მისამართი შეიცვალეს და უბრალოდ ეს ბარათი მივიდა და უბრალოდ არავინ არ აიღო. რა ძალა აქვს ამ ყვითელ ბარათს? ამ ყვითელ ბარათს ძალა ის აქვს, რომ თუ მაგალითად თქვენ დაგიმთავრდათ სამთვიანი უვიზო რეჟიმი ჩამოხვედით და თქვენ უვიზო ამ სამთვიანის დასრულებამდე შეიტანეთ განაცხადი ამ კარტაბუბიტუზე, მაგ შემთხვევაში და გაგვდეს ყვითელი ბარათი, სანამ თქვენ საქმეზე არ ინფუნქციონირებს გადაწყვეტილება და არ დაგიბარებს ინსპექტორი დამატებით საბუთებზე, ამ შემთხვევაში, ამ პერიოდის განმავლობაში თქვენ უფლება გაქვთ ლეგალურად ცხოვრობით პოლონეთის ტერიტორიაზე, რაც ნიშნავს, რომ თქვენ გააგზავნეთ საბუთები და მიმდინარეობს მუშაობის პროცესი. გაგზავნის დროს თუ ყველა საბუთი არ გაგიგზავნიათ, ესეც არ წარმოადგენს არავითარ პრობლემას, ეს არ არის დარღვევა. თავარი არის ეს ნიოსეკი, ან თქვა სამუშაო კონტრაქტი, იმ შემთხვევაში დროებით გადავედი უკაცრავად, დროებითი შემთხვევაში სამუშაო კონტრაქტი, რა ქვია, ნიოსეკი, რა საფუძველზე მუშაობთ, ან უსვესჩენიაზე მუშაობთ, ან განაცხადი, ავტომატური განაცხადი შეტანა ზეზვოლენია ნაპრაცეზე, მუშაობის უფლებაზე. და რა ქვია, თუ თქვა სადაც ცხოვრობთ, ეს სტანდარტული სტანდარტული საბუთები არის სავალდებულო და ამის მერე თუ რამე აკლია, ინსპექტორი თავად მოგწევს. ან ამიტომ თქვა პოსტის გაგზავნის დროს თუ თქვენმა დამსაქმებელმა ყველა საბუთი არ გააგზავნა, ესეც არ არის დარღვევა, ანუ ინსპექტორის მოვალეობაში შედის, რომ ზუსტად მოგწეროთ და როდესაც მოგწერთ, იქ გეტყვის თუ რა საბუთის წარდგენა არის საჭირო, მაგრამ გაითვალისწინეთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კომუნიკაცია, რომელიც ხდება პოსტის საშუალებით, ანუ ინსპექტორი გიგზავნით პოსტის საშუალებით ამ საბუთებს, აუცილებლად როცლავში გულისხმობ, იმიტომ რომ არის სხვა ქალაქები, სადაც არის ონლაინ პლატფორმა და ონლაინ პლატფორმაზე შეგიძლიათ შეხვიდეთ და ნახოთ თუ რა საბუთს ქთობს ინსპექტორი. როცლავის შემთხვევაში არის აუცილებელია, რომ არ გააცდინოთ ეს ვადა, ანუ ის გიწესებთ რაღაც ორკვირიან ვადას, რომ წარადგინოთ საბუთი, ინსპექტორი გიწესებთ ორკვირიან ვადას, ამიტომ აუცილებელია, რომ არ გააცდინოთ ეს ორკვირიანი ვადა და დროულად მიიტანოთ თქვენი საბუთები.
Ну, პრინციპში იყოთ და აუცილებლად შეინახეთ, აუცილებლად შეინახეთ ეს ბარათი, იმიტომ რომ ეს არის საბუთი, ესე რომ ვთქვათ, იმის რომ თქვენ საბუთები გააგზავნეთ და სანამ თქვენ არანაირ რაიმე სახის კომუნიკაცია არ მოგივათ იმიდან უჟანდიდან ამ საბუთის საშუალებით თქვენ ლეგალურად იმყოფებით, ეს ნიშნავს ეს არის დამადასტურებელი, კი არის პოსტის საბუთი, მაგრამ ეს მაინც არის დამადასტურებელი იმის რომ თქვენ საბუთები გადააგზავნეთ. მნიშვნელოვანი დეტალი რაც მინდა რომ გაითვალისწინოთ ის არის რომ მე რახამ გადავაგზავნე 24-ში საბუთი აქ ამ პასპორტში, ანუ ამ ბოდიში ამ ყვითელ ბარათში წერია რომ მათ ჩაიბარეს 25-ში, ანუ ერთი სამუშაო დღე ჭირდება დაახლოებით იმას რომ თქვათ პოსტიდან თქვათ უჟანში მივიდეს საბუთები. ამიტომ აუცილებელია რომ სამთვიანი უვიზოს დასრულების შემდგომ ერთი დღე მაინც დაიტოვოთ შუალედი რომ თქვათ გადაცდენა არ იყოს და თქვათ უჟანმა მიიღო თქვათ იმ პერიოდში, როდესაც თქვენი სამთვიანი იყო. თუ კოვიდის პერიოდის დროს არის რაღაც გამონაკლისები, ამასთან დაკავშირებით თქვენ იცით რომ საპატიო თითულებოდა გადაცდომები, მაგრამ მე საუბრობ ზოგადად არა კონკრეტულ შემთხვევაზე და ზოგადად ვიტყვი რომ თქვა სასურველი არის რომ თუ თქვა ან ვიზა გაქვთ ან სამთვიანი უვიზო რეჟიმით ხართ ჩამოსული ამ პერიოდშივე რომ გადააგზავნოთ. კარგი ინფორმაცია როცლაველებისთვის, ვინც როცლავში ცხოვრობს და ვინც სხვა მხარეში ცხოვრობს ალბათ უკვე იცით, მაგრამ როცლაველებისთვის არის რომ როცლავმა რახა როგორც თქვი შექმნა ვებგვერდი, ამ ვებგვერდის მისამართს აუცილებლად ლინკის აღწერაში ჩაგიგდებთ, მაგრამ გაითვალისწინეთ რომ ოდესაც მიხვალთ ამ უჟანში და ჩააბარებთ ამ ორიგინალ საბუთებს, აიღებთ ანაბეჭდებს, აუცილებლად მოსთხოვეთ ამ ვებგვერდის PO, ან თქვათ ან უბრალოდ მოსთხოვეთ როგორ შეხვიდეთ სისტემაში, ანუ ეს სისტემაში ანუ ეს პაროლი და მონაცემები, რომელიც დარეგისტრირდეს, დარეგისტრირებული იყოს თქვენ სისტემაში. ამის საშუალებით თქვენ უბრალოდ შეხვალთ სისტემაში და ნახავთ თუ რა პროცესშია თქვენი კარტა პობიტო. ეს რა თქმა უნდა ძალიან დიდი მიღწევაა როცლაველებისთვის და მთლიან დონაშნოვსკის მხარესთვის. ალბათ ადრე უნდა ეზრუნათ ამაზე. სისტემა ხართ ძალიან ინფორმაციული ძარ არის, უბრალოდ აჩვენებს რომ თქვენი საბუთები შეიტანეთ და თქვენ გაქვთ თქვენთვის მონიჭებული არის ნომერი, რომელიც თქვა აჩვენებს თუ რომელი ინსპექტორი არის მუშაობს თქვენ საქმეზე და მეტი არაფერი რა ეტაპზე არის უბრალოდ პროცესურა. დიდი შემთხვევაში მდეხარ გრძელდება ეს რომ ანუ არ ამგონია რომ ძალიან სისტემატურად ახდენენ ამ ვებგვერდის აღდგენას, მაგრამ რახამ ეხლა შეიქმნა და მეც ოქტომბრის თვეში ახლა ამ თვეშივე მომწეს ამ ვებგვერდის ლოგინი და პასვორდი. ამასთან დაკავშირებით მე მოგაწვით ინფორმაცია შემდგომ როგორ განვითარდება სიტუაციები, ან როგორც თქვი, გავაგზავნე საბუთები, მივიღე ყვითელი ბარათი, დამოწმება რომ გადავაგზავნე, დამიბარეს, რომ წარმოიდგინა ორიგინალის საბუთები დაახლოებით ეს იყო 2 თვე, თუ გაგძელდა 2 თვეზე მეტი, ანუ ერთი ზოგადად ერთი ესე წერია, რომ კანონში წერია, რომ შესაძლოა გადააგზავნოთ საბუთებს არანაკლებ ერთი თვისა, ანუ ერთი თვე უნდა შესრულდეს და მერე აუცილებლად უნდა დაგიბარონ. ძირითად შემთხვევაში ხდება ხოლმე რომ არანაირი კომუნიკაცია არ მოდის ადამიანს, ან დამსაქმებელთან მიდის რაღაც სიტუაციები და არავინ არაფერს არ აკეთებს, ამ შემთხვევაში აუცილებლად უნდა მიხვიდეთ უჟანში, მაგრამ ვერაფერს ვერ გააკეთებთ უჟანში მისვლით, იმიტომ რომ დაკეტილი არის ძირითად შემთხვევაში და იმ საინფორმაციო პუნქტი არაფერს არ გაძლევთ. ერთადერთი საშუალება ეს არის ცხელი ხაზის ნომერი, სადაც არის სადაც უნდა დაჯავშნოთ, უბრალოდ ლატარია არის, ხანდახან უნდა ელოდოთ ერთი საათიც კი, რომ ვინმე აიღოს ყურმელი და თუ აიღეს გაგიმართლათ, ეს არის ჯეკპოტი და ამ ჯეკპოტზე ეტყვით რომ მე გადავაგზავნე საბუთები, ერთ გავიდა ერთ თვეზე მეტი და კანონმდებლობის მიხედვით ერთ თვეზე მეტის შემთხვევაში მე სრული უფლება მაქვს რომ დამიბარონ უჟანში და წარმოადგინო ორიგინალი საბუთები. მაგრამ თუ ეს უნდა იყოს იმ პერიოდში, თუ უჟანდი იქნება ღია, რადგანაც კოვიდის პერიოდი არის, თქო დაკეტილი არის უჟანდი, მაგრამ როდესაც გაიღება და დაწყმარდება სიტუაცია, აუცილებლად გამოიყენეთ ეს მიზეზი, რომ საბუთის პოსტით გადაგზავნის შემთხვევაში, ერთ თვეზე მეტის გასვლის დროის შემთხვევაში, თქვენ გაქვთ უფლება მოითხოვოთ, რომ დაგიბარონ ორიგინალის საბუთების დასადგენად. ხო, ეს იყო რაც მინდოდა მეთქვა და აუცილებლად შეინახეთ ეს ყვითელი საბუთის მაქამდე, სანამ სხვა საბუთი არ მოგივა და გაითვალისწინეთ მისამართი, რომელზეც ეს იგზავნება, ეს თქვენი კომუნიკაცია, იმიტომ რომ როგორ გამოდაოთ შეტყობინება, იმიტომ რომ თუ
თქვენ მისამართი შეიცვალეთ ან დასაქმებელმა დააიგნორა წერილი ინსპექტორისგან, მაშინ და არ წარადგინეთ რაღაც გარკვეულ ადგილში, ინსპექტორი უბრალოდ დახურავს თქვენს кейს და შეიძლება არალეგალურად იმყოფებოდეთ ქვეყანაში, რადგან გონიათ რომ უბრალოდ ელოდებით კარტა მოგიწოს და მეტი არაფერი. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ რახამ როგორც იქნა საიტი შეიქმნა, საიტზე მაინც დაიწერება ინფორმაცია და საიტზე მაინც ნახავთ, რომ თქვენი кейსი უბრალოდ დახურული არ არის და მეტი სხვა არაფერი. ეს იყო დღეისათვისაც მინდა მეთქვა, გიშურებთ წარმატებას. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.